თუ გინდათ რომ თქვენმა მანქანამ ნაკლები დაწვას, ძრავს კი სწრაფი რეაქცია კონდეს, მაშინ უყურეთ ამ ვიდეოს. ეს ნაწილი ცნობილია როგორც დროსელი. ის აკონტროლებს თუ რამდენ ჰაერს შეუძლია შეაღწიოს ატმოსფეროდან ძრავში. როცა ძრავი ნეიტრალზე მუშაობს, მასში ჰაერი თითქმის არ არის. თუმცა საკმარისია პედალს დავაჭიროთ ფეხით და მაშინვე ატმოსფერული წნევა დაიწყებს ძრავში შეღწევას, რომელიც შევთანხმდეთ, ლამაზი სანახავია. თუმცა ამ წნევით შესულ ჰაერს მიყვება ასევე მტვერი, სხვა მანქანების გამონაბოლქვი და სხვადასხვა ჰაერში არსებული დაბინძურება, რაც საბოლოოდ იწვევს დროსელის დაბინძურებას. დაბინძურებული დროსელი კი იწვევს მაღალწვას, უხეშ ძრავის მუშაობას და ძრავის რეაქციის დაგვიანებას. დროსელის გაწმენდა რეკომენდირებულია 30-დან 50,000 კილომეტრამდე. დროსელი რომ სწორად გავწმინდოთ, აუცილებელია მისი მოხსნა. საწმენდ საშუალებად შეიძლება გამოყენებული იყოს კარბურატორის საწმენდი ან WD-40. წმენდისას უნდა გაიწმინდოს როგორც წინა მხარე, ასევე დისკის უკანა მხარეც. თუ დროსელი დაბინძურებული იყო, გაწმენდის შემდეგ აუცილებლად იგრძნობთ შედეგს. გამოიწერე არხი და მიიღე მეტი სასარგებლო ინფორმაცია და რჩევები.